მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხისტ უმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. Და თქვენს წინაშია ოშოძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე, რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან. ვნახოთ. რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან და რას იზავს ეს ადამიანი, რა ნაბიჯებს გადმოდგამს და ასე შემდეგ. Როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში თქვენ? Ტარო. Ეს არის ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Მეათე რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება და იწყება ახალი. Მოდით ვნახოთ აბა რა იყო მანამდე? Რა იყო მანამდე? Აქ ჩანს თქვენი წინ და უხედავი ნაბიჯი გადადგმული ამ პიროვნებასთან. Და იცით რა არის ამ ერთი მხრივ ესეთი წინ და უხედავი ნაბიჯი გადადგმული და მეორე მხრივ იცით რა, აი რაღაცა ახალი დაიწყეთ თქვენ ცხოვრებაში, გესმით, ახალი პერიოდი. Ეხლა რაღაცა გაიარა ამ ახალმა პერიოდმა, რაც დაიწყეთ აი ამ ადამიანთან ეს კონტაქტი. Და როგორ ხედავს აბა ამ ურთიერთობას და როგორ ხედავს? Თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, თითქოს შორიდან უყურებთ ამ ურთიერთობას, აი როგორც დამკვირვებელი, ასე ვთქვათ, დამკვირვებელი და რას ხედავთ, რა დაინახეთ? დაინახეთ ის, რომ თავიდან, ესე იგი, თავიდან თქვენ იყავით ძალიან, ნუ თქვა შეყვარებული და ნუ არა პრინციპში ეხლაც ჩანს თქვენი შეყვარებულობა, მაგრამ ეხლა რა არის, იცით? ეხლა უკვე ახალი ხედვა, თითქოს ახალი რაღაც მოთხოვნილებები გაგიჩნდა თქვენ ამ ურთიერთობის მიმართ, ამ კონკრეტული ადამიანის მიმართ. აი ცვლილებების პერიოდი შემოვიდა. კი ბატონო, ცვლილებების როც დადგა ამ ურთიერთობაში და ვნახოთ ეხლა რა ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება უფრო სწორად. Როგორ გაგრძელდება? ეს ურთიერთობა გადაიზარდა რაღაცა ის ერთგვარი სტრესი, იცით, რაღაც სტრესული მდგომარეობა, რომ თქვენ უკვე აღარ გაკმაყოფილებთ ესეთი ურთიერთობა, ესეთი სავარაუდოდ თქვენ გინდათ უკვე რომ ეს გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით. როგორი რეაქცია იქნება ამ პიროვნებისგან? Am pirovnebis gan, mi-a gitrat rom, tkven utharit am pirovnebas da. Amis gan arčans tsudi pasuhi. Ai. Ჯერ თითქოს რაღაცა ისეთი სტრესი იქნება, სტრესივით კი არა და რაღაც ცოტა შეიმუშნება, ცოტა ეხამუშება ეს ინფორმაცია, მაგრამ შემდეგ რომ გაანალიზებს, აი ნახეთ რომ გაანალიზებს, ყველაფერი კარგად იქნება. მისაღები ხართ თქვენ ამ ადამიანისთვის. Ну гешинят, ну нервиულობთ. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Აი ნახეთ, ჩემო კარგო, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Როგორ იქნებით ერთად? Როგორ იქნებით ერთად? ერთმანეთზე უკეთესი არგანები ამოდის თქვენთვის, ვინც მიყურებთ ახლა. თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. Და რო ხო გახსოვთ, რომ ვამბობ ხოლმე ლატარის პრინციპით მუშაობს. Თუ თქვენზე რაღაც დასაწყისი რეზონირდა, მაშინ შემდეგაც თქვენი იქნება. Ეს ურთიერთობა მართალია თქვენ თავიდან ძალიან ისე წინ და უხედავად გადადგით ნაბიჯი, მაგრამ გაამართლა. Ამ სიტუაციაში შეიძლება ითქვას, რომ გიმართლებთ ამ ურთიერთობაში. Როგორ მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა? ნახოთ აბა, როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა? Ურთიერთობა, სადაც სიყვარულია და სადაც გაგება და სადაც კომპრომისია, რაც მთავარია, კომპრომისი. Ახალგაზრდებს შორის, ახალგაზრდაცოლებს შორის თუ კომპრომისი არ არის, იქ უკვე წარმოიშვება ხოლმე უსიამოვნება. აი ეს ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა ჩანს, ძალიან და ნახოთ პერსპექტივა, აი გრძელვადიანი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ნახოთ. Ცოტა აქ ჩანს, იცით რა, თქვენი წარსულის რაღაც წარსულიდან ვერ გამოდიხართ, იცით, კიდე მოყვებათ რაღაც აი ეს წარსული წლები, რაღაც ცუდად გახსენდებათ და გამოდით, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ასეთი ბედნიერება გელოდებათ და რაღა გინდათ წარსულში ვერ გავიგე. ხო, აბა ვნახოთ ახლა, ვნახოთ. აი ნახეთ თქვენი ცხოვრება ჩანს. ეს აქეთ გადმოდოთ. ესე იგი, აი ამ ბედნიერებას, სანამ ეს ბედნიერება დადგება ხო თქვენ ცხოვრებაში, მანამდე თქვენ რაღაც ისეთი
გზა გაქვთ გავლილი რაღაც დაბრკოლებებიანი და რა გინდათ აღწევთ კიდევაც ჩანაფიქრს. აღწევთ რა გინდათ. Არაფერი არ გეთქმით ბედზე. Შვენიერი ინფორმაცია მინდა გაჩვენოთ და განახოთ ეს. Ენახეთ. Ენახეთ როგორი არგანები ამოვიდა. Ცოტა მარჯვნივ ჩანს ის წარსულზე. Წარსულის ფიქრებში ყოფნა და წარსულის ფიქრებში წასვლა და ეს არ გინდათ ეს გაუშვით. Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი, ახლა ნახოთ მეორე ვარიანტი. Რა გელოდებათ კონკრეტული ადამიანისგან, აბა ნახოთ. Პირველ ვარიანტს ყველაფერი სიკეთე და კარგი ბედნიერება ელოდება კონკრეტული ადამიანისგან. მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, აბა ნახოთ. მეორე ვარიანტი, რა გელოდებათ კონკრეტული ადამიანისგან. კონკრეტული ადამიანისგან გელოდებათ, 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 ყველაფერი კარგი. Акт ამ ურთიერთობაში წამყვანი ხართ თქვენ და ლიდერი ხართ თქვენ. ისეთი ურთიერთობა, სადაც თქვენ გეკითხებათ მამაკაცი ბევრ ამეს, თქვენ ხართ წამყვანი. Და იცით რა არის, აი სამყაროც გითხათ გვერდით, იცით, თქვენ ხარს იჭერს. Ხო, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცას უშვებთ წარსულში, არ ვიცი რას. Მოდით ნახოთ ეს ხომ არიხება ამ ურთიერთობას. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Ამ ურთიერთობაში რაღაცა პრობლემა ჩანს. Მეორე ვარიანტისთვის ვსაუბრობ. Პირველ ვარიანტში ყველაფერი ისე კარგად ამოდიოდა და მეორე ვარიანტში აი ნახეთ რაღაცა ცრემლები ჩანს. აი ადამიანი ოდნავ რო დაგელაპარაკოთ ცოტა ისე მეგობრულად და ძალიან თბილად, ესევე ღაპაყობით წამოგივად ცრემლები. რაღაცას განცდებში ხართ, ჩუმ განცდებში. ბა ნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნახოთ. Რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანი თქვენზე? Რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანი თქვენზე? ეს ადამიანი არ არის სერიოზულად თქვენს მიმართ, იცით? მინდა გითხრათ. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ცოტა ძლიერი ხართ, ლიდერი ხართ ამ ურთიერთობაში, აი ეს პიროვნება მაინც შეიძლება არც მოსწონს ეს. აბა რამდენად მოსწონს ამ პიროვნებას თქვენი უფროსობა ამ ურთიერთობაში. თქვენი უფროსობა ამ ურთიერთობაში. იცით რა არის ეს ადამიანი? თქვენ გემორჩილებათ. კი ბატონო, გემორჩილებათ თქვენ. მაგრამ რაღაცა არ გაკმაყოფილებთ კიდევ ამ ურთიერთობიდან. შეიძლება იყოს ეს ურთიერთობას ტარო ხედავს თქვენთვის, როგორც აი რაღაც განსაცდელს, იცით? იმიტომ რომ ცრემლები შეგუბებული, დაგუბებული ცრემლები ჩანს აქ. რაღაც თითქოს გაცივდა ეს ურთიერთობა. თითქოს რაღაცა იძულებით არის ეს პიროვნება თქვენთან. აი რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება აი თქვენი ფიქრები, რომ როგორ შეცვალოთ ეს ურთიერთობა. იცით რა არის ხოლმე, როგორ შეცვალოთ? რა თქმა უნდა, მეტი სიყვარულით, მეტი და მრავალფეროვნებით. მოგედეთ თქვენს რჩეულს ხელი, წადით გაიშენე თეატრში, წადით ოპერაში, წადით სადმე პიკნიკზე, წადით. გამრავალფეროვნეთ ურთიერთობა. მოსწყინდა კაცო, ხედავთ რა? მოსწყინდა კაც თქვენთან აი სულ ერთფეროვანი ცხოვრება. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა გაილამაზოთ. თქვენ თვითონ უნდა შესთავაზოთ ამ თქვენს ურთიერთობას რაღაც მეტი და მეტი ელფერი, რაღაც კარგი სანახაობები, რაღაც სხვანაირად დაინახავთ მერე სხვა სიტუაციაში ერთმანეთს. წადით ერთად დაისვენეთ სადმე. Და ნახოთ აბა თქვენ გრძელვადიანი პერიოდია მაგათად 2 წელიწადზე, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას 2 წელიწადზე. აბა ნახოთ, ჰარმონიული ურთიერთობა ჩანს. კი ბატონო, დალაგებული ურთიერთობა. აი სამყაროს თანადგომაც გამოჩნდა. და თქვენ ახდენთ ბევრ ამეზე დაკვირვებას, იცით? აი თითქოს უკვე მიღებული გაქვთ რაღაც გამოცდილება და რაღაცი ძალიან ისეთი უარყოფითი აზრები რატო გიტრიალებთ. მოიშორეთ თავიდან ეს რაღაცა მარჯლაძუნა აზრები, ხო? და თან გეშინიათ კიდევაც, რომ ეს ურთიერთობა არ დაიმსხვრეს. ამიტომ კარგზე იფიქრეთ, კარგზე, მხოლოდ კარგზე. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. მოდით კიდევ ერთი ვარიანტი დავამატოთ მესამე. ღმერთის ამობით არის და მოდით ნახოთ. მესამე ვარიანტი. რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? აბა ნახოთ.
Rasel odevet concretului adamianiscan. Rogur credat, abam nahot, mesame varianti, rogur credat, tven, amutir tobași, tveni iluzia, iluzia și imhopebit, ragaț, titlus nu oi pulvit, ragaț a inahet, tveni gansat stelicians, ragaț, cât nu pieristone, se titlus gadaget, eligau tragațis arhebi, imit omrom, ai stitone sarcania, iac ori. Cred că ar măvali romelit să etave naiam gzas, cred că snobieri sunt cu un arșiț, nu tragați rați mugelit, amortier tobașe. Abov n-a hotra mugelit. Cu un iragat se emoțiuri gamopit, va ceans amortier tobitan, rahteba, rada ragat vergus nu tavsk argat harmoniul la ce mugargo. Amas mugoba, instrum ragat gamohvice pasavit, gamohvice pasavit, cu un daina hotra ragazas ahals, ahle burat, cu un schovrebași amortier tobașe. Bunăhot, rasta înăhot. Tcuvent da, îți trebuie tu cu mukme de băs, gesmit mukme de băs. Îți trebuie da, telit cuveni arsit. Așa este, este de energie modist. Tcuvent gan, este de energie. Da modit năhot, eclas sait rasa pirept. Abam năhot, amurtier tobași rasa pirept. A pirept răgază scarhve vas, ai răgază îți trebuie moralurupa. Titcu se gblok avta amurtier. Răgază îți tcma gindat da veram bob. Răgază îți găgete bagindat da veram bob. Năhot aba, ești ce a picrebul pirone ba raspi crobst cu ensmi mart. Raspi crobst cu ensmi mart. Cu ești ce a picrebul pirone ba kikargat gasnobstavs. Izgebul obs amurtier tobas iset rogorit aris imitru titun kargat gasnobstavs. Dacă tu ești vergus, nu te tauzi cit, mă stănești dat gargat. Tu ești motmine bași harțuli, tpent, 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 tpent. Da, ai, aici, sakutar tauza, ai zul electrom, unde mă itpinot, rom i hotertat. Uamravic olivici aseti, roca itpenen, imitom rom i hunen ertat. Hotaba, nahot ramdinat, confortul ia se ti opna amurtier tobași, tkventvis. Nu ai tkventvis, mi s-a rebe opila. Mi s-a rebe at tkventvis. Ici trari, accians, upro fizicuriara, magram harmoniul, sulierim tgomare opacians, tkvenira, ca se titkos, argindat targoeva amurtier tobi, sa rask argiz gahsot, icit, argiz gahsot amurtier tobi, dan, da. Argindat mitoveba, i-am sifcis, i-am irovnebiscan, asula argindat, titkos i-am cucat mieciuiet, mis minuseps, mis pliuseps, quelapers, miceuli hartam pironebastan. Da, mnahot, amurtier tobis perspectiva, gagzelebis perspectiva, mnahot. Gibatono, gibatono, tkven ise hart, ertat shegavshirebuli rom tkven. Veraperi, verdagașo, rept miu, hedavat, imisarom, tlat, tlat, bednieri, arhart, amurtier, tobași. Da, este egzirita, dișegit, horai, o raselo debit, concretul iadamien, scan. Raselo debit, concretul iadamien, te apam nahot, raselo debit. Raselo debit. Elo debit, rasicit, rom, amadamien, ma. Uprometat ipicrost, quense. Titkos tkventvis artsalia, titkos ragatsa svadasva pikrebit aris daadvirtuli misi goneba da amas vereguebit, vereguebit veranairat da modit abav nahot sheguoba ramdenat mohteba amastan. Ki, icit ra ari kompensatsias aketebs ragatsa, icit, sheileba am adamia, es adamiani ver argitmobdet dros, magram ragatsa gatskhovrebdet. Ragazzi, ცხოვრებას გაძლევთ ეს ადამიანი. Არ ვიცი, აი კარგი ცხოვრება გაქვთ, კარგი შემოსავალი გაქვთ, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება, აი რაღაც აღარ გაკმაყოფილებთ, გესმით? Და ეხლა ამ არ დაკმაყოფილებაში ეხლა თქვენ მიხვდებით ალბათ, რაც იქნება, რაც არის ეს. Სხვა ყველაფერი გაქვთ ამ პიროვნებასთან, ცხოვრება, ამასმა, ასე, ასე შემდეგ, რომ აი რო თქვენ აი ესეთი მიწიერი რაღაცა სურვილები. Garda, garda ragața în menguni intimis, sagitria, acțota, mogoarebeli, ho ragața esetia. Imitoros, ho apoi la peri, norma și e, da, dar ce erti es, ho ragața gație buli sarețeli. Mutit, asta e utcuat, gație buli sarețeli. Da, mna hotebat, cu eni urtier tobis, gagzelebis perspectiva.
აგრძელების პერსპექტივა. თქვენ არსად წამსვლელი არ ხართ, მინდობილი ხართ ბედზე, ცხოვრებაზე და უკვე მოერგეთ, იცით, მორგებული ხართ აი ამ სიტუაციაზე, როგორც ხართ, ისე ხართ. იმიტომ რომ სხვასთან შეიძლება უარესად იყოთ და ამიტომ ისევ აქ ხართ. Ვიდრე რაღაც გაირთულოთ, რაღაცა თქვენი ცხოვრება ახალი დეკორაციებით და ახალი ცვლილებებით. Აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ხო ცვლილებები ვახსენ და ცვლილებებიც ამოვიდა. Თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ცვლილებებია, აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან არის ცვლილებები? Კი ბატონო, ამ პიროვნებასთან არის ცვლილებები, რაღაცა იცვლება თქვენს ურთიერთობაში. ყველაფერი კარგისკენ, კარგისკენ შემოკარგო, ნახეთ. Თქვენი სიხარული ჩანს. Ai am concretul პიროვნებასთან იცვლება რაღაცა სიტუაცია, დავაგდება რაღაცა თქვენ შორის რაღაც ურთიერთობა, ისე როგორც თქვენ გინდათ. Ai ესეთი არგანები ამოვიდა. Აქედან შემიძლია ამოვიღო რამდენიმე არგანი, ამოვარჩიო, როიწვენე ბედნიერი არგანები, რაც ამ პიროვნებასთან თქვენ წაგადგებათ როგორც პროგრამა. Ai ესენი მაგალითად. Ai ეს ოთხი არგანი შედგა პროგრამა და ეს დაგეხმარებათ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დალაგებაში. Შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაიღოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაცია ჩაატაროთ, ვიზუალიზაცია მოახდინოთ, აწარმოოთ თითოეულ არგანზე. Ai პირველი არგანი მაგალითად, ai ეს როგორი სიუხვე, არაფერი თქვენ არ გაგლიათ. Ფორტუნა, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, იხარული, აი ამასიც ჩაუღრმავდით ამ შინაარს, ხო? Და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად, აი ამ სიტუაციაში. Ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტისთვის ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. ოშოძენ ტაროსგან. Ასეთნაირად მივახლოდა დასასრულს ჩვენი საუბარი, ჩვენი საჯარო გაშლა. Ასეთ თემაზე, რაზე ლოდებით კონკრეტული ადამიანისგან. Მივიღეთ ასეთი პასუხი, გაიშალა ტაროს ამ ვარიანტად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის. Ჩემთვის როგორც შუამავალისთვის თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას, ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, რომელიც გინდათ და პერსონალურად გავშალოთ აი ამ აპლიკაციაში. ვიდეოს არის საშუალებით. Მოხდება დაროს გაშლა პერსონალურად. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ გასაუბრების დროს. Კარგით შემოკარგებო. Მინდა ასეთნაირად დროებით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ბედნიერება, კეთილდღეობა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.